Ari ubrodot mokhalakeebis socialuri pasukatikeblobis sakitsi gadarchinon zalyan didi mnishvelobis tsegli am shemtkhovashi me vpikrob rom am shenobashi am istoriul shenobashi unda iqos kinoteatri da arasavajro obyekti an rame biznes obyekti shesabamsats chemi gamosulis mizania davapitsiro me rogorc mokhalakem chem pozitsia რა უნდა არსებობდეს და სად რა უნდა იყოს ამ ქალაქში განსაკუთრებით კულტურული მემკვიდრეობის ცენტრზე თუ საუბარია. დღეს შევიკრიბეთ კინოთეატრ აპოლოსა, რომელიც თბილისში ერთ-ერთი უძველესი კინოთეატრია და რომელიც არ ფუნქციონირებს უკვე ძალიან ბევრი წელია და ჩვენ ვაპროტესტებთ იმას და უბრალოდ ჩვენი აქცია მოწოდებულია იმისკენ, რომ მომავალში ამ კინოთეატრმა დაიბრუნოს კინოთეატრის ფუნქცია და რომ ინვესტორმა არ შეცვალოს ეს მისი ძირითადი დანიშნულება, ასევე არ გადაიქცეს თქვა რაღაც ისეთ ობიექტად, რომელიც მაგალითად რაღაც გასართობ ცენტრად ან რაიმე მსგავს ობიექტად და ჩვენ ფიქრობთ, რომ ასეთი კინოთეატრი ძალიან სჭირდება თბილისის მუნიციპალური კინოთეატრი, რომელიც ალტერნატიულ ფილმებს შესთავაზებს მაყურებელს და შესთავაზებს ისეთ კინოს, რომელსაც კომერციულ კინოთეატრებში კინომაყურებელები ვერ ნახულობენ. და ჩვენ ასევე დარწმუნებული ვართ, რომ ასეთ ალტერნატიულ კინოს ყავს თავისი მაყურებელი და ბოლო წლების განმავლობაში რაც კი რაიმე რეტროსპექტივა ჩატარებულა ხალხის დასწრების რაოდენობით თუ იმსჯელებს, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხალხს უნდა განსხვავებული კინო, არა კომერციული კინო, ევროპული კინო და კარგი კინო.